Aracat ashima Tagvides sulis Sakuldeli maradi bina Arades nogodes Suli čveni dađat kceuli Capce mironi Sigvarlad garda kceuli Korode vistvis Nadziruli šen Vedreba vedro Madliciuli Šeni sitvi sus Vana šeretva მაგრამ ის როცა ეკლესიას აშუქებენ, რომ ესე იგი ეკლესია არის ბნელი, ეს ზალა, ეს ის ზალა
რომელიც კომუნისტური წყობის დროს გადაგებდა რომ ეკლესია სიმდენი არის. ეს იწადა ვისაც ათეისტები. და ათეისტები რო არიან, მაშინ ტელევიზორში ვერ ნახავთ უზნეო გადაცემას. ზოგიერთ სახელმწიფოში მაშინ არ იქნებოდა ექსქრესიანების ქორწინება, ამიტომ რომ ნებისმიერ სარწმუნოებაში არა მარტო მართლმადიდებლობაში ეს ვიცხოვობა და ექსქრესიანების ქორწინება არის ცოდვა. ცოდვა ჩვენ ვერ მოხდით. მე ცოდვილები მიყვარს როგორც მერს, როგორც მდეს და ამ რასისკარი პროგრესის ღია ბუდისტებისაც, ყაჩაღი, ნარკომანისთვის, კვლევისთვისაც, მეზევისთვის, მომათვალისთვისაც, მაგრამ ჩვენ ვამბობთ რომ დაუშვათ ქულობა არის ცოდვა, მომათვალობა არის ცოდვა, მაგრამ ჩვენ გვიყვარს ბუდის, ყაჩაღის, მომათვალ ნარკომანის, მაგრამ და განსხვავება ჩვენსა და ლიბერალებს შორის ის განსხვავება რომ ისინი რეკლამას უწევენ შოუების სახით და ეკაც კალკულაცია თავისი გადაცემებით პროპაგანდას უწევენ ცოდვებს. მე გვიგვეს რატომ ამ კვლევა ამ დროს თუ ფილმებს დავაგვიდებით ბევრია სისარტიკით მოცული. ასევე მულტფილმებსაც დავაგვიდებით და მე გვიგვეს დავუშვათ რატომ აქ ბავშვებს შეშები. თუ საქმეს მნიშვნელობა აქვს და ამდენი კიბორო მარტო არის, იმიტომ რომ გემოდიბისური პროდუქტებია. მithumetes უნდა ვიფიქროთ ესე იგი სულიერ საქმეზე და მათგან საშუალო ბავშვებს. მომავალ ერთი რამ მაინტერესებს, აი ხალხსაცრო საზოგადოებასაც რო გადავწყვეტ ეს ისა რომ არიან ბევრი ესეთი იმითი რომ მერთის წამთ ანუ ზოგიერთზე მეტყვი რომ სანთებს ანუ ესე შემდეგ პირგვარსაც გადაიწევს ვითომ ზოგიერთი ისეთ რაღაცას გააკეთებს რომ ყველაფერს ეკლესიურად ასრულებს მომენტში და გადის და აკეთებს ისეთ სულ რაღაცებს ჩადის და ანუ ამწარებს ანუ ქურდობს საზიზურულად ექცევა ხალხს ანუ დალევს და ესე შემდეგ ის ეკლესიაც სანთელის და ესე აი თქვათ რა ჩარჩოში ჩასმით ის ხალხი ვის ამე გეტყვით პასუხს ვის ხალხი ვის ანტესანდებს და მე იპარავს მე აკაცავებს ამ ძალიან სათქმებს ეს წადაში სიარული საკმარისი იყოს მაშინ იუდას ეშველებოდა მეთან ეზირა და გრეშული ესე იგი მათ ესები შესრულებით რომ ცხონდებოდნენ მაშინ იუდას არ დაეკმოდა მოღალატე მაშინ იუდა არ მოწმებოდა ჯოჯოხეთში მაგრამ რატომ მოდის ადამიანი ტაძარში ადამიანის მოზღვათან იმიტომ რომ ან გაოჯახდეს ან გათხოვდეს ან ფული მოიგოს ან ჯანმრთელობა მიეცეს მაგრამ მე არ ვფიქრობს იმაზე რომ ქრისტიანობა რა ინტერესი შინაარსი რომ адам დაებას დაცემის შემდეგ ყველა ცოდვილები ვარ ამის საკუთარ თავში ცოდვას არ ებრძვის ის არა ქრისტიანი და ჩვენ ხვალდუმა გვიხარია მაგრამ სანამ ხეთი არ გვიმოდა მამი დაერა ჯვარს ასევე ყოველი ადამიანი საკუთარ თავში თორას ჯვარს ვერცის მოყარიობას, გემოთ მოყარიობას, დიდების მოყარიობას მაშინ ვერ ცხონდება ის ესე იგი აღდგომას წინ უძღოდა მასური ჯვარს ასევე ადამიანის ცხოვრებას წინ უნდა უძღოდეს საკუთარ ცოდვებთან ბრძოლა და საკუთარი ცოდვების ცხოვრება მაგრამ რო გითხო ქრისტიანს ხარ რომ გააჩერო ესე იგი ის ზოგი მრევლია მაგრამ შინაარსი არის ის რა ქრისტიანობა ქრისტიანობა ეს არის რომ შენ თუ ქრისტიანი ხარ მონათული შენ ჯერა რომ ხსნა მარტო ქრისტეშია თუ მარტო ქრისტეშია მაშინ არც ამერიკაში ყოფილა არც რუსეთში ყოფილა არც ევროკავშირში ყოფილა თუ ქრისტეშია ხსნა და მაშინ ფასეულობებს არ ეძიებ არ რუსეთში არ ევროკავშირში ამ დასავლეთ ფასეულობაში თქო თვალები უწევს ეძებს ესე იგი მაშინ ფასეულობა სახალებაში და მათო ამას რომ მოწუნეებს დაგიდგა არჩევანი საშუალება იყვართ მეტი ყველაფერი გააქვთ და ის ვინც ესე იგი ამერშია და გადავდივართ ქალაქში და მეუნებიან აქცენტები რომ ადამიანები რომ აი ის ქულდობს და ის ყაჩაღობს და ის ჯუდად იქცევა და პატიოსთან ცხოვრობს და მაგრამ იმ ადამიანს ავიჯდება რომ პატიოსთან ცხოვრობს და ვიღაცა არ ცხოვრობს იმიტომ არ ცხოვრობს რომ დიდადის ტაძარში მაგრამ არის შინაარსი რატო დადის მარტო იმედად არის რომ თავშეს სული შეუშურდეს მაგრამ ის ადამიანები რო ხდება და შენ თუ პატიოსთან ცხოვრობ და შენ თუ ქრისტიანი ხარ და შენთვის თუ ქრისტიანია აი როგორც ნაცობა აუცილებელი ასევე ბევრს მართლაც კარგად ცხოვრობენ პატიოსთან ცხოვრობენ სულსაც აკეთებენ სიკეთეს აკეთებენ მაგრამ მარტო სიკეთის გაკეთება საკმარისი რო იყოს აბა დავფიქრდეთ მაშინ ასეთი საშინელი წამება იქნება და საჭირო აი ზოგმა კინოს ზოგულა ქრისტესუნებანი ზოს გული წავიდა და ეს რომ მარტო კინო არა
ეს არის რეალობა, რომ შენ ჯვარი თუ გააქვს, რომ უნდა გასწორდეს, რომ ესე იგი 60-ში შეიძლება მოხდები თუ არ იზამებ ქრისტეს ჯვარს. და მე ეს სეგმენტები რო არის, ადამიანს უნდა აქვს. ეს ხო წამების იარაღი იყო და როგორც არის დავუშვათ ისტორია, საბჭოთა კავშირის საქართველოს ისტორია, ასევე არის ეკლესიის ისტორია და საშუალება გვაქვს ბავშვები გავზადოთ საბავშვო ბიბლიის საკითხის აღრევით და ცხოვრებები და ჩვენი შვილებისთვის მაგარი ხდება მამა ანტონი, წმინდანი ეკატერინე ბარბარე, რასკია გავრცელება. მაგრამ ადამიანმა დაიცოდეს, რომ სრული სამოთხე დედამიწაზე არც არ იქნება. დედამიწა არის სამოთხიდან განდენი დაყოფა და როცა სხვაზე უშუალო ხელს არის და უშუალოდ ქუდია ის ყაჩაღობს, აბა მშობელი არ იყოს მაშინ. თუ თავი შვილი ქუდია ყაჩაღია ნარკომანია. ვიდა მამათავალიანოს რა შეიძულებს, ესე იგი იტყვის, რომ ასეთია და ესე იგი ეკლესიაში უნდა იაროს, ესე იგი მაშინ ის დაიწყებს ლოცვას თავის შვილისთვის და არ გააგდებს თავის სახლიდან. ასევე ღმერთი გვეუბნება, რომ ერთი ადამიანის თუ არ გიყვარს, ერთი ადამიანის უძულდეს, ჩვენ მოხდები სამოთხეში. და რამდენი შემთხვევა რო აი ლოცვით და მაგალითად იუსტინას ლოცვით ჩადოქარი კიბლიანი ღვთისმსახური გახდა დელუძანი. და ეს რა ქვია წმინდა ინოს ლოცვით მეფე მედიანდელბანა კათოლიკე ქრისტიანი და იყო ასეთი ავგუსტინე აღმოცენებას ეწეოდა. მაგრამ თავის დედა კი ამბობდა, რომ ეს ვინ არის მართლმადიდებელი ზარი დედის ლოცვით ის იუსტინე არა მარტო მოიქცევა, არამედ წმინდანი გახდება მაგის წინას კითხულობ. ესე იგი ის გამიდა, რომ ჩვენ ღმერთი მოვიდა არა მარტო კეთილი ადამიანების დასასწრებლად, არამედ კუდისას გაჩაღდა რგოლისა და თუ ვიღაცა ცოდავს, ჩვენ ის უნდა გვეცოდები, ის უნდა ლოცულობდეთ და თუ ვიღაცას უმართოს ბოროტებაში, მე იმის რატომ უნდა მშვიდეს. იმიტომ რომ რას წაიღებს, რა მოუტანია დაბადებას, რას წაიღებს გარდაცვალების შემდეგ. ალექსანდრე მაკედონელის მაგალითი მოკავშირად, რომ გადასწორებისას ამდენად დაიტოვა ხილები გამაშლებინებოდა. რატომ დაინახო არაფერი მავს იგითო. და თუ ადამიანს სიკეთეს აკეთებს და გამოუდის, მადლობა უთხრას მერს, იმიტომ რომ არაფერი არ იკარგება, ეს ზოგი ამბობს, რომ სიკეთეს უკეთებოდა სამაგიეროს აღხედა. ქრისტიანში არაფერი არ იკარგება, მაგრამ თუ ქრისტიანი ხარ, უნდა იცოდე, რომ კეთილი საქმეებით კარგია, მაგრამ ქრისტეს მენის გარეშე ადამიანის სამოთხე შემოხდება. რომ ხდებოდეს, მაშინ თმეთი არ იწამებოდა, აი შინას დავაგვიდეთ. ზოგი დავშეთ ზოგს აწუხებს რაღაცის ბედი, რომ იკავშეთ იაპონიის, ჩინეთში დაიბადაო და იმან რაკნასო. აბოთიბლელი რა კათოლიკე იყო? დაბრუნებული ქვეყნის შვილი იყო, მაგრამ ეწემა ქრისტესთვის. ასე რა ძე ფილოსოფიური, ასე იერუსალიმში ძალიან ბევრი არაბები არიან, მოწმენები არიან ქრისტესი. და თუ ქრისტიანი ვართ, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ჯერა რომ გამოსხდული ვართ არაც სხვარი ხარი და მამრით, მოყავთ ეს სხვარი ხარი და მამრით დღემდე. რომ ეს ქრისტეს ჯვარსმით ყველაფერი გაუქმებულია და ვსხონდებით. ქრისტეს მენი და კეთილი საქმეები, რა თქმა უნდა, ქრისტე რო გწამს, უსა ინათლები, კვიდები, მოსო განაშერები, როგორც შეუდგები ღმერთს აუცილებელია, მაგრამ თუ ვიღაც ამას ვერ გებულობს, აი ზოგი ამას იქ რამიდაო, იქ კვიდები არიან, ახაც ორი სოფელმა ჩექიანისთვის კი მეც ასევე მონასტერი და ეკლესია იმისთვის არ რომ ადამიანი განკონოს და შეიძლება დღესარა ხვალარა ზეგარა იმ თვინი მოყოლებით შეიძლება ხვალზე მასზე ერთი შემდეგ განიკონოს და რადგან ფესასე ამთხოვებას როგორც ხვალ იქნება ასევე ჩვენი მოვალეობა მოძღვრა ადამიანი განიკონოს როდის ნარკომანს გაყოლოს ყველა ადამიანი არის ღვთის ხატება მადლობა მამაო კარგი აზრი არის გულიანად და ბრუდასმით მოგისმინე და მოგისმინა საზოგადოება რომელიც ხალხი გაიგებს ამას და საერთოდ მე საზოგადოებას და საერთოდ ერს მოუწოდებ რომელმაც არადაძალადებით რომელიც შეუძლია შევიდნენ ეკლესიაში გულით სულით ილოცონ სანთელი დაათონ და მოხლიჩოგებით თხოვოთ ჩვენი პრობლემები უფარს წმინდა სალოცავებს ეს რაც უფრო სიკეთეს გააკეთებ უფრო მეტი წინ დახვდება შეიძლება რიტუალებს აიწერვაზე დგომა ესე იგი ეს არ არის თავარი ეს წირვაზე დგომის დროს მარტო შეთავსკენ ეხმარებს იქამდე როგისენჩნებს ცოცხლებს დასრულებს მას აქ იმიშულო მაგალითს მოიყვა ერთი წმინდანი გამოეცხადება უნდა და ცხოვრობს ჩემი შულები მოისენენ ლოცვებში და ხომ მომანტული გამოსვლას გამგვიდება და წირვაში მოსენებას მეტი ძალა აქვს ამიტომ შეუყვარდეთ წირვებზე სიარული და
აი გული მივდება როცა ესე იგი ხედავ ჭირიშობას და ესე იგი რომ ისეთ მდგომარეობაში უიმედობაში გამდოს ქრისტიანი უიმედობიდან წუხარებით ვერ უშველი მიცოდებს პირიქით არხით მოწყალების საქმეებით განსაკუთრებით ნორმოზე დღემდე შველი განსაკუთრებით წებაში მოსვენებით ეკლესია არის ხსნა სულისთვის როგორც საავადმყოფარი ფიზიკური კუნებისთვის და ეკლესია არის სამკურნალო და ამიტომ სხვაზე ხელის გაშვერა აი ძველი ახლა მოყავს მაგალითი ღმერთს ეუბნებიან რომ აი ისო ხმას ვადო და ჩაკოლოთო და ვიცი უცუდველი არისო იმან ჩაკოლოთო და ქართული ხალხი როგორია აი ცუდია ის არის ამ დროს რატო საიდან მოდის ეს საკუთარი ცუდების განცდა არ აქვს ადამიანს და ეს საიდან ჩასმულობიდან აი სოხმანი ვარ და პლაჟის მასწავლებლობა ზაფხულში ადამიანს საკუთარი ცუდების ხედვა აქვს ის გამოფენაზე არ გამოიტანს ხელს არც ქალი არც კაცი მაგრამ არ აქვს სხვა სადულად განიკითხავს სხეულის გამოფენაზე გამოაქვს ამ დროს ქრისტიანი პირობა არის სიერების ძალწუში გვიზერია ცოდული შინას ვარ ეს ვიდრე მოდის მეწვილი კიდე მოდის კულტურა კიდე მოდის ყველაფრის გაკეთება უბრალოდ მიწის მიაქციონ მატერიალს და ამ დროს ამისდებათ რომ ყველაფერი მატერიალური შეება დედამიწაზე გადაცვლების შემდეგ და იქ რასაც ვია 64 იქ არ არის არც ევროკავშირის გამონები, არც ამერიკის, არც რუსული გამონები. იქ არის მარტო ქრისტეს მიერ სახალხო გამონები და სანამ ცოცხლები ვარ, ხეში ერთდავით ავიგეთო. ამ კვირაში ერთხელ მაინც რომ ესე იგი ვიცხოვროთ ღმერთის გასახარად. დაწარებული და იმედიანად. მაინც რა არის ეს, როდესაც ავიგეთო, რას გვეუბნება ბიბლია, რას გვეუბნება ღმერთი. ათვისება რა არის? ღმერთი მიყვარდეს ყველაზე მეტად, სხვა როგორც საკუთარი თავიდან. თუ არ გეყვარება ღმერთი ყველაზე მეტად, მოვიყვან ორ მაგალითს, ერთი გერმანელები და მეორე რუსინელები. თავის სამშობლოს სიყვარულმა გახადა ფაშისტება გერმანელები. ასევე რუსინელები ფაშისტებიანები. რუსიზმი არის სიყვარული. ესე იგი, ღმერთი გიყვარდეს მეტად, იმიტომ რომ არ გახდე ფაშისტიან ვიღაცისტი. ზვიადიზმი და სტალინიზმი, ზვიადიზმი და სტალინიზმი არასწორი, აღმოჩნდება არასწორი. ასევე ეს ხო დრო ქართლიკ ახალ შეძოდა გურია სამეცნიერო შეძოდა. ამიტომ რა შემიძლია ერთმანეთი ასევე როგორ შეიძლება ესე იგი რუსების სიძულვილი იმიტომ რომ გაუშვათ ჩაგრავს არ არსებობს იმპერია კარგი არც ბიზანტია იყო არც რომის იმპერია იყო არც ამერიკა არც ინგლისია აუთმოს შოტლანდია ზამუნდა გამიცეს ესე იგი აი იმპერია არსებობს მაგრამ ცუდი ხალხი არ არსებობს და მით უმეტეს ესე იგი მე სოხუმელებმა ყველაზე მეტ ჩაგვრამიცადეთ გაუშვათ მე როგორც აფასეთის ადამიანი მაგრამ ეგრეთ ისოცვაში მიწერენ წერილს გიყვარდეს და ვერ გახდები ვერაფრის სტრუქტურობითობას უყევ და შევინა ზოგი ამბოსო შენ ყველას კარგად გეცევითო იმიტომ რომ ასე ცუდად პირიქით შენ ყველას კარგად გეცევით და სიონის მეჩეთი რო არის სინაგოგა და მეჩეთიც ამის გამო რომ ამ ხანს შეინარჩუნა მაგრამ ჩვენი მეობა ამ დროს არ არის რომის იმპერია ბიზანტიის ამ დროს ჯეჯობით ჩვენ მეობას ვინარჩუნებთ და მამა გაბრიელს თქვამი რომ ესე იგი ჩვენ გვაქვს მონიჭებული ღვთისგან სიყვარულის ნიჭი და ამით თუ ეს ბოროდეს ესე იგი უმშევრობა ეს გაჯიბრება ეს ამდენი ესე იგი ინტრიგები თუ გაგვაბოროტებს მაშინ ეს ბოროტება ჩაყოლაპოს უნდა შევინარჩუნოთ სიყვარულის ნიჭი და ახშირად მოყვას მოციქულების მაგალითი პეტრესა და პავლესი და მეთევზეები და ყველა სიღარიბები იყვნენ იმ დროისთვის მაგრამ ამ სიღარიბემ ხელი არ შეუშალა იმაში რომ ყოფილიყვნენ მოციქულები ღმერთის ასევე წმინდა გიორგის ხელი არ შეუშალა იმით რომ წვეობაში იყო და ასე რო გითხოთ წინების ცხოვრებას ასე ნებისმიერ შეიძლება დიდარი იყო აბრაამის რა ღმერთთან იყო ესე იგი არც სიმდიდრე არც სიღარიბე არც წვეობა არ უშეცდათ ამას იმაში რომ იყოს ღმერთის ერთგული და ღმერთი ყველგან არის და გულში როცა შემოდის მაშინ ხდება სიმშვიდე როცა სიმშვიდე არ არის როცა გულში ღმერთი არ არის მაშინ არის გაღიზიანება, მაშინ არის განგეთვა, მაშინ არის ის ვიღაცა ცუდი. ის ვიღაცა ცუდი რომ ეს აფრისხადება, გუნდის, ყაჩაღის, ნარკომანის, გამართმავალის და ეს გულში თუ ღმერთია, კი არ გარეკითხა იმათვის გოცულობ. როგორ შეგვიძლია შვილისთვის. ერთმა დაგოცოთ ყველა. იცოცხლე, მადლობა მამაბენიამი, მადლობელი ვარ და მადლობა საზოგადოებას, რომელიც უყურებს და პატივს ახსენებს ჩვენ.